მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. როგორც შეგპირდით და როგორც გაცნობეთ, წინა გადაცემაში ქართული საგამომცემლო სფერო ძალიან გააქტიურდა და შესაბამისად ჩვენ ნამდვილად განებივრებულნი ვართ ახალი წიგნებით, ქართველი ავტორების ნაწარმოებებით, უცხოელი მწერლების უახლესი თარგმანებით და ასე შემდეგ. შეგპირდით არაო? ამ შემთხვევაში როგორც გაუწყეთ და როგორც მე დღეისთვის თქვენ დაგპირდით, რომ უნდა წარმოგდგინოთ ჩიმამანდან გოზიადიჩის ამერიკანა, თუმცა ისე მოხდა, რომ დიდი მოცულობის გამო ჯერ კიდევ ვერ დავასრულე ეს წიგნი, ვერ მოასწარი და შესაბამისად იმ წიგნებს წარმოგიდგენთ, რომელთა წაკითხვაც ნამდვილად დავამთავრე და რომლებიც განსაკუთრებით მომეწონა ამ ერთი კვირის განმავლობაში. მე მით უმეტეს ვერ წავიკითხე, გამომდინარე იქიდან, რომ ერთი წიგნი გვაქვს და სანამ მალე არ მორჩება, მანამდე მე ვერ წავიკითხავ და ამიტომ დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალი კვირისთვის ორივეს გვექნება უკვე წაკითხული და ამიტომ რომ სხვა შედარებით მცირე მოცულობის წიგნები გვაქვს მარაგში, იმებს მანამდე წავიკითხავ და აი ასე ავაწყობთ და ამიტომ რომ ძალიან კარგი წიგნია, ძალიან მნიშვნელოვანი ავტორია. კი, აუცილებლად შემდეგ. რომელზეც წინა გადაცემაშიც მარიგესაუბრას ძირითადად მეც ვიცი ამ ავტორის სახე ბევრი და ძალიან კარგია, რომ ქართულად ითარგმნა და ლატერა ინვენტეში გამოიცა ეს ის ფერიჰიბის კურსიც გამოსცა გამომცემლობა ინტელექტმა. კი. კი. გამოიცა მაგათი ის ფერიჰიბის კურსიც ქართულ ენაზე. და დღეს წიგნები რომლებიც და ჰიბის კურსიც წარმოგიდგენთ შემდეგ კვირაში. ორივე წიგნს აუცილებლად ერთდროულად გაგაცნობთ. და წიგნი, რომელიც დღეს მინდა წარმოგიდგინოთ და რომელმაც არამხოლოდ ამ კვირაში, არამედ ზოგადად ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩემზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა და მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ზაირა არსენიშვილის ვასოფელოს შემდეგ ჩემზე ასეთი მძლავრი შთაბეჭდილება ფაქტობრივად არ მოუხდენია იმ პერიოდიდან მოყოლებული წიგნს, არ გულისხმობ ნათანიელ ვესტს, რომელზეც გადავირიე და ეს ალბათ მეტყობოდა კიდეც გადაცემაში და რამდენიმე ასეთ ავტორს, თუმცა აი ესე ადგილობრივად ქართულ წერლებში ჩემზე ნამდვილად ზაირ არსენიშვილის შემდეგ 2020 წელს წავიკითხე ის წიგნი არაფერს მოუხდენია ასეთი მძაფრი შთაბეჭდილება. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი თანამედროვე მწერალი თამთა მელაშვილი და მისი ახალი რომანი შაშვი შაშვი მაყვალი, რომელზეც მე მხოლოდ არა ბევრ ამას გეტყვით, მაგრამ პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ უბრალოდ ბედნიერი ვარ, რომ ვარ მკითხველი და მაქვს ფუფუნება ვიკითხო ასეთი კარგი თანამედროვე რომანები. აა და თამთა მელაშვილს მცირე პაუზები აქვს ხოლმე წიგნიდან წიგნამდე. ბოლო ალბათ მარინეს ანგელოზები იყო, რომელიც მარინეს ანგელოზები მოთხრობების კრებული, ასევე მას უკვე ორი რომანი აქვს ამ რომანამდე გამოცემული, ესენი აღმოსავლეთით, რომელიც ელენე დარიანზეა დაწერილი და წარმოგიდგინეთ უკვე ჩვენს გადაცემაში და ასევე რომანი გათვლა, რომელმაც არამხოლოდ პირველი რომანი, რომელიც ასევე წარმოგიდგინეთ ამ გადაცემაში და მან დაიმსახურა არამხოლოდ ქართველი მკითხველის სიყვარული, არამედ ევროპელი მკითხველის გულიც დაიმსახურა. გერმანიაში განსაკუთრებით პოპულარული იყო და აი ეს გათვლა ძალიან ბევრი ლიტერატურათ მცოდნის, ძალიან ბევრი კარგი მკითხველის აზრით გათვლა იყო ერთ-ერთი საუკეთესო თანამედროვე ქართული რომანი, მაგალითად აი აკა მორჩილაძის ობოლეს გვერდით, ამ საუკუნეში დაწერილი. ეს ეხება ორი მოზარდი გოგონას ცხოვრებას, რომლებიც კონფლიქტის ზონაში ცხოვრობენ და მართლაც აი განუმეორებელი, ძალიან ისეთი გამორჩეული თამთასეული მანერით არის დაწერილი. მე მინდა მარინეს ანგელოსსა და ამ წიგნს შორის გავავლო პარალელი და ვასოფელოს ტყუილად არ მიხსენებია, იმასა და ამას შორისაც მინდა გავავლო პარალელი. მარინეს ანგელოზები ეს არის კრებული მოთხრობების, რომელიც არის ქალებზე, მხოლოდ ქალებზე, ოღონდ ისეთ ქალებზე, რომელთა ხმაც ჩვენამდე ნაკლებად აღწევს ხოლმე. ეს არის მაგალითად ნარკოდამოკიდებული ქალის ხმა, ნარკომოხმარებელი ქალის ხმა, ეს არის ემიგრანტი ქალის ხმა, ეს არის სოფლად მცხოვრები ქალის ხმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ისეთი ქალებს, რომლებიც ასე აქტიურად არჩანენ თუნდაც ტელეეკრანებზე, თუნდაც სოციალურ ქსელებში, თუმცა ჩვენ აუცილებლად უნდა გავიგონოთ მათი ხმა და მე ვთვლი, რომ თამთამ ამ მოთხრობების კრებულით მარინეს ანგელოზებით გადაუპრანჭავად, შეულამაზებლად და ყოველგვარი ყალბი პათეტიკის გარეშე, ანუ ძალიან დიდი სამწერლო ხელოვნებით გვაჩვენა ჩვენ ამ ქალების ცხოვრება შიგნიდან. და რაც მნიშვნელოვანია, ყავს ავტორები საქართველოში, ქალი ავტორები განსაკუთრებით, რომლებიც წერენ ამ თემებზე, წერენ იმ ადამიანებზე, იმ ქალებზე, რომელთა ხმაც ყველგან არ გვესმის.
ანგესმის სოციალური თემის გაშუქებისას, მაგრამ არა მხატვრულ ლიტერატურაში და მხატვრულ ლიტერატურით ამ ამბების გადმოცემა კიდევ უფრო ახლოს მიდის გულთან ადამიანების. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სულ სხვა ტიპის გააზრება ხდება, როდესაც მხატვრულ მოთხრობა ან რომანად კითხულობ ასეთ ამბავს. და მოკლედ ძალიან კარგია. ყავს საქართველოში ქალები, მაგის გამინდა და ეთუნდაც ეკაქევანიშვილი, თამთამელაშვილი, რომლებიც წერენ ამ ადამიანებზე და თან ძალიან კარგად წერენ. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი. ნამდვილად ვეთანხმები ირაკლის და გადავალ ახლა უშუალოდ რომანის განხილვაზე. პირველი, რამაც მომხიბლა, ეს არის ის, რომ ამ რომანის მოქმედება არ ხდება დედაქალაქში და ის ხდება პროვინციულ ქალაქში. ქალაქები ლიტერატურაში არის ჩემი პირადი განსაკუთრებული ინტერესის საგანი, იმიტომ რომ ჩემი სადისერტაციო ნაშრომი, ჩემი კვლევა, სადოქტორო კვლევა ეხება ქალაქებს თანამედროვე ქართულ პროზაში, 21 საუკუნეში დაწერილ ქართულ პროზაში და ეს არის კანონზომიერება და ჭეშმარიტება, რომ თანამედროვე ქართული პროზა, პროზაიკოსები, მწერლები სამოქმედო არეალად ძირითადად ირჩევენ მაინც დედაქალაქს და ისინი ძალიან ნაკლებად თითქმის არ ირჩევენ მხატვრულ სივრცედ პროვინციულ ქალაქებს. თუმცა არის რასაკვირველია გამონაკლისები, არის აკამორჩილაძე, არის ცოტნე ცხვედიანი, არის იგივე ეკაქევანიშვილი თავისი მოთხრობების კრებულით, რომელიც ირაკლი მახსენა და კიდევ სხვადასხვა ავტორები, რომლებმაც გაგვაგონეს ჩვენ პროვინციული ქალაქების ხმები. ამას აქვს რასაკვირველია თავისი ახსნა. მე ვთვლი, რომ ეს გამოიწვია იმან, რომ საქართველოში ზოგადად ჩვენი ყოფა არის სრულიად ცენტრალიზებული. რესურსების, იქნება ეს ინტელექტუალური რესურსი თუ მატერიალური რესურსი, აქტიური გადინება ხდება რეგიონებიდან, პროვინციებიდან დედაქალაქისკენ და იქ ხდება აკუმულირება, ასე ვთქვათ, ქვეყანაში არსებული ყოველგვარი სახის სიმდიდრისა და რესურსის და სწორედ ამიტომაც იქ არის თავმოყრილი, ანუ შემოქმედებითი ცენტრი არის მთლიანად დედაქალაქში გადაღებული. იქ ცხოვრობენ ძირითადად ის მწერლებიც, რომლებიც გამოდის დედაქალაქში ცხოვრობენ, უკეთ იცნობენ უკვე დედაქალაქს. შეიძლება რამდენიმე წელი წამოსულები იყვნენ, ვთქვათ, რეგიონებიდან, თუმცა ისინი იქ ანუ უკვე დაშორებულები არიან უკვე. იცი რა. ასევე ალბათ სათქმელია ინტერესიც, აი ვინ კითხულობს, ვინ არის ვისთვისაა გამზადებული პროდუქტი, ესე უხეშადრო ვთქვათ, ვინ არის ის, ვისთვისაც წერს მწერალი, მომხმარებელი ამ შემთხვევაში. მომხმარებელი არის მაინც ძირითადად დედაქალაქის, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში დედაქალაქი ერთგვარი თავკომბალა, სადაც ყველაზე მეტი ადამიანია თავმოყრილი, თუნდაც რეგიონში მცხოვრებსაც ინტერესი აქვს დედაქალაქის და ის ადამიანები, რომლებიც წერენ რომანებს, მოთხრობებს, ყოველდღურად რა გზასაც გადიან, აი გეოგრაფიული სივრცე, სადაც მოქმედებენ, იმას უფრო ადვილად აღწერენ, ვიდრე თუნდაც თავიანთ პროვინციულ ქალაქს, პროვინციულ სოფელს. და აი მკითხველიც, რომელიც ღებულობს ახალ წიგნს, ალბათ ქალაქურ დედაქალაქურ ამბებს მეტად ელოდება და მე ვერ დაკეთებები, იმიტომ რომ ცოტა ცხედიანის ქალაქი და წმინდანები მაგრამ არა, ამ შემთხვევაში არ არის საუბარი იმაზე, რომ არ გაგვაინტერესებს პირიქით, ვიჟდები ისე მომწონს, თუნდაც ცოტა ცხედიანი. უბრალოდ მასაზე მაქვს საუბარი, რომლებიც უფრო იღებენ. კი, დასაგებია, თუმცა მე შეგეკამათებია ამ შემთხვევაში. როგორ? მეც მომს დაკეთული შენი თემა. მე ვარი კი, ვიცი რომ დაკეთული გქ ჩემ შემთხვევაში. არა, ერთხელ და ორჯერ. შეგეკამათ, ანუ იმის თქმა მინდა უბრალოდ რომ მოგეხსენებათ საქართველოს ქალაქებში, არა დედაქალაქურ და არა ბათუმში, როგორი მდგომარეობა. ავიღოთ თუნდაც ტყიბული, ხაშური, ბაღდათი და ასე შემდეგ, ის ქალაქები, სადაც ტურისტებიც ნაკლებად ჩადიან. ამ ქალაქებში არ არის კინოთეატრები, ამ ქალაქებში არ არის კაფეები, ამ ქალაქებში არ არის კულტურული ცენტრები, სადაც ახალგაზრდებს შეუძლიათ შეიკრიბონ. არა, მხოლოდ ახალგაზრდებს. ახალგაზრდული ცენტრები. მოხუცებსაც ვილაპარაკოთ, ახალგაზრდული ცენტრი ყველგან არსებობს ნამდვილად, მაგრამ არ არსებობს ადგილები, სადაც ისინი თავს მოიყრიან, სადაც ისინი ერთმანეთს გაუზიარებენ აზრებს და ასე შემდეგ. არის ძალიან კარგი მცდელობები, მაგალითად წმოვში მდებარე ცოდნის კაფე მინდა გავიხსენო, სოციალური კაფე, ასე ვთქვათ, რომელიც აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ ახალგაზრდების ცხოვრება წმოვში გახდეს მეტად მიმზიდველი, მოხუცები ჩართოს აქტიურად საზოგადოებრივ ცხოვრებაში. მე ვთვლი, რომ ასეთი ადგილები, ასეთი ცენტრები სჭირდება ყველა ქალაქს და არის ამის კატასტროფული დეფიციტი. ამიტომაც ალბათ ნაკლებად მიმზიდველია აქვე დავამატებ თუ შეიძლება ამ ადგილების არჩევა, რომლებიც ფაქტობრივად მკვდარია. უტურისტოა, არავინ არ შედის, არავინ არ გამოდის, არის ძალიან ღარიბი, მატერიალურად ძალიან შეჭირვებული და შესაბამისად ალბათ რაღაც დოზით უინტერესოც. თუმცა ნელ-ნელა
ექცევა თანამედროვე ავტორების ყურადღება, მათ ფოკუსში ექცევა უკვე პროვინციები, საქართველოს რეგიონები. აქვე დავამატებ იმას, რომ ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოს მაგალითზე, მაგრამ აქვე შეგვიძლია გავიხსენოთ თუნდაც ამერიკის მაგალითი. ამერიკული ლიტერატურა მთელი მე-20 საუკუნის თანამედროვესაც ვერ ვთქვი, დიდად განსხვავდება. ფოკუსირდება სად? ნიუ-იორკი, ნიუ-იორკი, ნიუ-ჯერსი, იქაურობაში, ჩიკაგო და ან ლოს-ანჯელესი, კალიფორნია. მთელი ამერიკული ლიტერატურა თითქმის სულ ეს ქალაქები გვხვდება, ხო? არის რა თქმა უნდა მოგზაურობები, თუმცა მოგზაურობა სულ სხვა რამაა, საქართველოსიც ბევრი გვაქვს. ძირითადად მაინც ქვეყანას, რომლის სადავრი ლიტერატორებიც გადიან დედაქალაქიდან, არის ბრიტანეთი. იმიტომ რომ ბრიტანული ეს კიდე ცალკე იმპერიული გაგება. აქედან გამომდინარე, ამერიკაში სამხრეთ შტატებში რამდენი მე ფოლკნერზე არ მაქვს საუბარი, მე მასობრივზე მაქვს, რა თქმა უნდა, ხო. მაგარეთ მიჩელზე იგი რა თქმა უნდა, მე 19 საუკუნე ჩვენ ვსაუბრობთ აქ მე-20 საუკუნის ყოფით ჟანრზე. ყოფითი მოქმედებები სად ხდება და ქარწაღებულნია ხა ვაშინგტონში და კაპიტოლიუმში ვერ მოხდებოდა რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე პარალელის გავლება, თუმცა აკამორჩილაძეც წერს მუდმივად მე-19 საუკუნეზე და ძალიან საინტერესო პროვინციებზე წერს. აქ საუბარი იმაზეა ყოფითი ჟანრი სად იწერება. ყოფითი ჟანრი გვაქვს დედაქალაქში და დედაქალაქებში. აქედან გამომდინარე საქართველოში რაღაც განსაკუთრებული არაფერი ხდება და აქვე იმას დავამატებ, რომ ამ პროვინციულ ქალაქებში ძალიან ბევრი საინტერესო ხდება, იმის მიუხედავად რომ კინოთეატრი არ არის, კულტურული შეკრების ადგილი არ არის, მაინც ძალიან ბევრი ხდება, ბევრი ინტრიგები, ბევრი ჭორები და ასე შემდეგ და ამიტომ რაც უფრო მეტი დაიწერება რაიონებზე, პროვინციებზე, მით უკეთესი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, ერთიანი ქვეყანა, სადაც ყველამდე ვიცოდეთ ირგვლივ რა ხდება. ინტრიგებსა და ჭორებზეც არ არის, იცი, აი მაგალითად ვთვლი რომ ცოტნე ცხოდიანის გარდა კიდევ ძალიან ბევრი უნდა იწერებოდეს ტყიბულის, ტყიბულელ ნაშახტებზე მაგალითად და მაღაროებზე უნდა იწერებოდეს, ჭიათურაზე უნდა იწერებოდეს, ამ სოციალურ პრობლემებზე. აუცილებლად ჩვენ გვჭირდება დღეს სოციალური პროზა და გვაქვს საოცარი ლექსი თუნდაც ნაშახტებზე. კი, მაგრამ ხო ამ შემთხვევაში ან პროზაზე კი გასაგებია. გადავალ რომანის განხილვაზე. მეორე, რამაც ამ რომანში მომხიბლა, ის არის, რომ თამთა მელაშვილის პერსონაჟად შერჩეული ყავს ქალი, რომლის ასაკობრივი კატეგორია, როგორც წესი, ნაკლებად არის ხოლმე მიმზიდველი არ მხოლოდ ქართველი მწერლებისთვის, არამედ ზოგადად მსოფლიო მწერლებისთვის. ეს არის მენოპაუზას მიღწეული ქალი, 50 წელს მიღწეული ქალი, რომელსაც სადაც არის დაეწყება კლიმაქსი, რომელიც ცხოვრობს რეგიონში, არ არის დაკონკრეტებული ადგილი, თუმცა ის არის თერჯოლასთან ახლოს, არის ფაქტობრივად მთად ითვლება, ასე აღწერილი და ჩამოედინება მდინარე რიონი, რომელსაც საკმაოდ დიდი დატვირთვა აქვს ამ რომანში და ეს წიგნი არის დაწერილი ეთეროს ამ ქალის შინაგანი მონოლოგით. მთლიანად პირველ პირში ეს წიგნი არის ეთეროს ფიქრები, ეთეროს ფიქრები თავის აწმყოზე და მისი რეფლექსია წარსულზე. იმ მოვლენებიდან გამომდინარე, რომელიც ეთეროს აწმყოში ხდება, ის იხსენებს ესე რაღაც რემინისცენციასავით, აი თითქოს როგორ თქვი, ჯერ ბუნდოვნად გადადის თავის წარსულში და შემდეგ უკვე მოდის და მოდის ეს წარსული, ის უკავშირდება აწმყოს და ძალიან ბევრი ისეთ რამეს ამოატივტივებს ზედაპირზე, რის დავიწყებასაც ადამიანი ისურვებდა. და აი ეს ქალი არ არის თითქოს არაფრით გამორჩეული, არც გარეგნობით, არც განსაკუთრებით თავბრუდამხვევი ცხოვრებით, აბსოლუტურად ჩვეულებრივი რეგიონში მცხოვრები ქალია, შუახანს მიღწეული და მე არც ჩემთვის ეს იყო საოცრად მიმზიდველი და საოცრად საინტერესო. აი ამ ასაკის ქალები უკვე საქართველოში ბებიები ხდებიან, უკვე შვილიშვილების მოვლაზე არიან გადართულები, ან თუ რამით დაიმსახურებს, თქვათ, ყურადღება შემოქმედების, მაშინ ისინი არიან ხოლმე ძალიან წარმატებულები და რაღაც სუპერძალებით დაჯილდოებული ქალები. და ეს არის სრულიად ჩვეულებრივი ქალი, რომელიც პატარა მაღაზიას ფლობს, ყიდის 1000 წვრილმანს და უბრალოდ ლაპარაკობს ამ წიგნში. თლიანად ეს წიგნი არის ეთეროს
ლაპარაკი, მაგრამ ეს ერთი წამითაც კი არ არის მოსაწყენი. უბრალოდ არ არის გვერდი, არ არის ეპიზოდი, სადაც თქვენ შეიძლება მთქნარება მოგერიოთ. პირიქით, ისეთი დაძაბული და ისეთი მოჭიმული წაიკითხავთ ამ წიგნს და ეს ნამდვილად იგრძნობთ, რომ მიუხედავად თქვენი ასაკისა და თქვენ წარმოიდგინეთ, მიუხედავად სქესისა, ეს წიგნი იქნება თქვენი გულის ხმაც აუცილებლად, იმიტომ რომ ეთერო ლაპარაკობს იმაზე, რაც ალბათ ყველას გვაწუხებს ხოლმე. აი, ჩემთვის იყო განსაკუთრებით საინტერესო, ძალიან გულახდილია, რა თქმა უნდა, ის ჰგავს იმ ადამიანს, რომელიც აი მარტო პარჩება ოთახში და ცხვირის ჩიჩქნას დაიწყებს, იმიტომ რომ გქონია, რომ არავინ უყურებს. ეპატაჟურობასთან მიახლოებული. ეპატაჟურობაც არის, კი, ნამდვილად, რაც ძალიან კარგია. მე მომწონს ზოგადად თამთა მელაშვილს ახასიათებს ქალის სექსუალობის ტაბუს რღვევა თავის წიგნებში და ქალის სექსუალობაზე, გოგონების სექსუალობაზე, აგერ მენოპაუზას მიღწეული ქალის სექსუალობაზე თამამაწერა, რაც მე ძალიან მომწონს და ვთვლი, რომ ამაზე აუცილებლად უნდა დაიწეროს, ამაზე ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ამაზე ლაპარაკი რაღაც გარკვეული ტაბუების ახსნა ჩვენ მოგცემს იმას, რომ აღარ იქნებიან 14 წლის ნინიები ჩვენ საზოგადოებაში, რომლებიც თავს მოიკლავენ მათზე განხორციელებული ზეწოლის გამო. თუმცა ის უფრო კიდევ სხვა კომპლექსური თემა, მაგრამ ესე შემადგენელი ნაწილი არის, კი, ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში გოგოები და ქალები ისჯებიან სექსუალობის ნებისმიერი გამავლენის გამო. რა შეიძლება ეთეროს და უბრუნდები ეთეროს ყოფას, აი განსაკუთრებით ის იყო, რომ როგორ ცხოვრობენ ქალები საქართველოში, ამასაკის ამ თაობის ქალები, ისინი ცხოვრობენ სხვა თვალისთვის, მეზობლისთვის. ეთეროს რაღაც ასექტუალ საფრთხე დაემუქრება ამ წიგნში, ან შეიძლება მოკვდეს და პირველი რასაც ფიქრობს არის, რომ აი რიონი რო თუ ჩავარდია და დავიხრჩე და რიონმა გამომრიყა, ნეტა საცვალის სუფთამაცვია, ანუ რა სიტყვიან, როცა მკვდარს მიპოვიანო. და იმაზე ფიქრობს, ჩემი საძინებელი დავალაგე თუ არა, ეხ მეზობლები იქ რომ შევლენო, ტორი რა ხანია არ გადამიწმენტავსო და სადაც არის, ის არის, რომ ის მის საძინებელში არავინ შედის, ის მარტო ხელაქალია, მას არავინ ჰყავს და მას ყოველთვის დაწკრიალებული აქვს მისაღები ოთახი და სამზარეულო, ის ადგილები, სადაც მეზობლები შედიან და სადაც შეიძლება ვინმე მოხვდეს. მაგრამ ის არასოდეს არ ალაგებს თავის საძინებელს. ეგერთული პროტესტია, ალბათ. ეს არ მის შეგონებულება ასეთია, მას არ უნდა დალაგება. მას უნდა რომ კვირაში ერთხელ დაალაგოს, თუმცა ის იძულებულია რომ მეზობლებისთვის ყოველდღე დაალაგოს. ეთეროს როგორც იქნა 48 წლის ასაკში ის ქალწულობას დაკარგავს, ასე მოხდება და ერთადერთი რაზეც ფიქრობს, ან ასეთი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა მის ცხოვრებაში, კარი ხომ არავინ შემოუღო და ვინმე ხომ არ დაინახა და შემდეგ როგორ გაამართლოს იმ მამაკაცის მანქანის მოსულა მისახთან. მოკლედ მე აღარ მოყვები როგორ წარიმართება ეთეროს ცხოვრება, არც ეთეროს წარსულზე ვიტყვი არაფერს, იმიტომ რომ მისმა წარსულმა შექმნა ეს პერსონაჟი და მისმა წარსულმა განაპირობა ის ყველაფერი, რაც მის აწმყოში მოხდება. ეს არის საკმაოდ ტრაგიკული წიგნი, იმიტომ რომ ჩვენ დავინახავთ იმას, როგორ შეიძლება ჩაკვდეს ქალობა, ჩაკვდეს ადამიანობა რაღაც გარკვეული გარემოებების გამო. იმის ყველა ასეთი ქალის ბედი საქართველოში ტრაგიკულია, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ხო, ტრაგიკულს ვერ ვიტყოდი, მაგრამ ყველას, უბრალოდ ყველაზე ვერ განვაზოგადებდი, თუმცა ძალიან ბევრი ეთეროა ჩვენ გარშემო, ან ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, რომელმაც იცხოვრა სხვისთვის, მხოლოდ სხვისთვის და შემდეგ უკვე როდესაც გააცნობიერა, რომ ჩემი თავი, მისი თავიც მნიშვნელოვანია, უკვე საკმაოდ დაგვიანებული აღმოჩნდა. თუმცა მე არ გეტყვით ეთერ შემთხვევაში ეს დაგვიანებული აღმოჩნდა, მაგრამ მე განვაზოგადე უკვე შემთხვევაში. ხო, ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა თამთას ამ ძალიან ამაღელვებელი მკითხველური გამოცდილებისთვის. მე ერთს დავამატებ, რომ ამ შემთხვევაში ერთია ცხოვრობდე ვინმე, ვინმესთვის, ერთი ადამიანისთვის ეს შენი არჩევანი შეიძლება იყოს, მაგრამ როდესაც ცხოვრობ მხოლოდ საზოგადოებისთვის, ეს უკვე ტრაგედია, მხოლოდ საზოგადოების თვალისთვის და იმისთვის, რას ილაპარაკებენ, რას იტყვიან შენზე. ამის დამატება მინდოდა. და წიგნი, რომელიც ამ შემთხვევაში მე უნდა წარმოგიდგინოთ, ლიტერატურული ოდისეის მორიგის სიახლე, ამ სერიას ლიტერატურული ოდისეის ბაკურსულაკავის გამოცემებისგან ჩვენ მესამე წელია უკვე წარვადგენთ და დაახლოებით 60 წიგნია უკვე გამოსული. მორიგის წიგნი კი არის იოკო ოგავას პროფესორის საყვარელი ფორმულა. აი ასე ქვია ამ წიგნს ვაჩვენებ მაყურებელს, რომელიც იაპონურიდან ითარგმნა და წერია კიდეც, რომ დაფინანსებულია იაპონიის ფონდის ფინანსური მხარდაჭერით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ წიგნი ითარგმნა იაპონური ენიდან, რაც იშვიათად ხდება
ერთი ორი შემთხვევაში შეგვიძლია საქართველოში გავიხსენოთ, როდესაც ამენიდან ქართულზე ითარგმნა ძეგლი. Да, თარგმნა იგივე მთარგმნელმა თათია მემარნიშვილი თარგმანი ხორცსა, რომელიც იუკიო მიშიმოს ნიღბის აღსარება. აღსარება, ხო. და ეს ცალკე ახსანიშნავი ამბავია. რაც შეეხება პროფესორის საყვარელ ფორმულას. ციგნი, რომელიც 2003 წელს დაიწერა და ძალიან პოპულარული გახდა, შეიძლება ითქვას იმ წუთსვე, იმიტომ რომ იაპონია მოგახსენება თუ უდიდესი ქვეყანა მოსახლეობის მხრივ, იაპონიაში საკმაოდ ძლიერი და ფასიანი პრემიები მიიღო. შემდეგ ითარგმნა ინგლისურ და სხვა ენებზე და გახდა იქთან მსოფლიო ბესტსელერად. 2006 წელს გადაიღეს მის მიხედვით ძალიან საინტერესო ფილმი, თურმე მე არ მაქვს დანახი, თუმცა მარისა აქვს და ძალიან ბევრს ჩემ მეგობარს დანახი და ვიცი რომ ძალიან კარგი ფილმია გადაღებული. და რა ხდება ამ წიგში? მთავარი ალბათ ეს არის. 1975 წელს მომხდარი ავარია, პროფესორის თავს გადახვდარი ძალიან დიდი ტრაგიკული ამბავი, რომლის შემდეგაც წინვალე მათემატიკოსი კარგავს გონებას, კარგავს მეხსიერებას და ერთი უცნაური, ანუ მეხსიერების დაკარგვის უცნაური ფორმა აქვს. ყოველ დილით მას უბრუნდება, შეიძლება ითქვას, მეხსიერება, ოღონდ ეს დაბრუნება გრძელდება მხოლოდ 80 წუთი. წიგში ნარატორი, ანუ ვინც გვიყვება ამბავს, არის პროფესორის მოსამსახურე ქალი, რომელსაც ჰყავს 9 წლის შვილი, 9 წლის ბიჭი და ყოველ დღე, ყოველ ახალციმერ დღეს მოსამსახურე და პროფესორი თავიდან ეცნობიან ერთმანეთს. ალბათ ბევრი თუ არა 2-3 მაინც მსგავსი შინაარსის ფილმი გაახსენდება მაყურებელს, გვაქვს ასეთი. განსაკუთრებით ნიკოლ კიდმანი თამაშობს ერთში, ძალიან შემზარავია, როდესაც ყოველი ახალი დღე რამდენიმე წუთით აღუდგება ქალ პერსონაჟს მახსოვრობა, შემდეგ კარგავს. მოკლედ ესეთი ფილმები რამდენიმე მე პირადად მაქვს ანახი, იმის მიუხედავად რომ არ ვარ დიდად ფილმების მოყვარული და მოკლედ ამ ჩვენს პროფესორსაც ასეთი ემართება ყოველ დღე 80 წუთი, რომელიც ერთგვარად სიცოცხლეს იბრუნებს 80 წუთით პროფესორი და ძალიან საინტერესოა ეს ყოველდღიური გაცნობის ამბები, მოსამსახურე და პროფესორი როგორ ეცნობიან ერთმანეთს. და რაღაც 80 წუთი ჩატეული მთელი დღე და მთელი ცხოვრება ზოგ მომენტში შეიძლება ითქვას, თუმცა პროფესორს არ დაავიწყდა და არავიწყდება ის ბრწყინვალე მათემატიკური ფორმულები, რომლებსაც ის ფლობდა გონების დაკარგვა, მეხსიერების დაკარგვამდე. წიგნის დეტალების მოყოლა, ალბათ მე შევეცადე ის მეთქო ამ წიგნიდან, რაც ყველაზე საინტერესო და ალბათ რამაც შეიძლება მე ეს ინფორმაცია რომ მივიღო წიგნზე, წავკითხავ წიგნზე, უკვე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო იქნება ეს წიგნი. სხვა უკვე დეტალებია, თუმცა ძალიან ლამაზი და საინტერესო ამბავია მოსამსახურე და მისი შვილი როგორ იღებენ პროფესორის ამ ძალიან დიდ ულევ ინფორმაციას, 9 წლის ბიჭზეა საუბარი, ულევ ინფორმაციას, ამ შემთხვევაში მათემატიკური ინფორმაციას, რაღაც ერთგვარ პოეზიად როგორ ჩაესმით პროფესორისგან გადმოცემული ეს ამბები. მე ამ წიგნის შესახებ კიდე რაც მოვიძიე არის ის, რომ წიგნი დაწერილია კიდევ სხვა ამბავზე, რომელიც მართლა მოხდა ერთ ბრიტანელ პროფესორს შეემთხვა, რომელიც ასევე გენიალურ პროფესორი, რომელმაც დაკარგა მეხსიერება. მეტი რა შეიძლება ითქვას ამ წიგნზე, ის რომ აუცილებლად უნდა წაიკითხოთ, ვისაც მსგავსი თემები აინტერესებს ან არ აინტერესებს და მომავალში დაინტერესებს, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი წიგნია იოკო ოგავას პროფესორის საყვარელი ფორმულა. ფილმიც ძალიან კარგია და წიგნს აუცილებლად წავიკითხოთ. დღევანდელამდე სანამ ეს წიგნი ჩამივარდებოდა ხელში, სანამ გამოიცემოდა ეს წიგნი, ძალიან ბევრჯერ შემხვდა წიგნის დასახელება სხვადასხვა უცხოურ საიტებზე, აი აუცილებლად წასაკითხი წიგნების სიებში, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობ წიგნები, რომელიც დიდი პოპულარობით სარგებლობენ და თითქოს მოდიმა რაღაც გვერცვულიდი და აი ძალიან კარგი გეროს ქართულ ენაზე ითარგმნა და ჩვენ მგონი კრისტინ ჰანას მესამე გადაცემა სოფი ჰანა. ხო, კრისტინ ჰანა, სოფი ჰანას. სოფი ჰანას მონოგრამიანი კლუბები უკვე მესამე გადაცემაში გადმოვიდა და უბრალოდ უფლება აღარ მაქვს რომ დავდო გადაცემაში. მაგრამ დრო აღყოფნის, მაგრამ მე უნდა მოვასწრო მაინც
ანა კატერინე ვესტლე და მონოგრამიანი მკვლელობები. მოკლედ, როგორც ერთ-ერთი წინა გადაცემაში შესავალში აღნიშნეს სოფი ჰანას მონოგრამიანი მკვლელობები, ეს არის აგატა კრისტის უკვდავი ერკიულ პუაროს თავგადასავლების გაგრძელება. ამ წიგნში ერკიულ პუარო პენსიაზეა გასული და ის გადმოსულია იმყოფება ლონდონში. და ლონდონში, რა თქმა უნდა, ის აღმოჩნდება მოულოდნელად ჩართული ძალიან ისეთ იდუმალებით მოცულ კვლობაში, სასტუმროში პოულობენ სამ გვამს, სამ შუახნის ადამიანის გვამს, რომლებსაც პირში ჩაჭრილი აქვთ მონოგრამიანი საკინძე. რაღაცით ეს მოგგონებს თითქოს მკვლობა აღმოსავლეთ ექსპრესის გამოძახილია, იმიტომ რომ გარკვეული ეჭვები პოლიციისა მიდის იმ მიმართულებით, რომ საქმე გვაქვს ერთობლივ შურისძიებასთან, იმიტომ რომ ამ სამივე ადამიანს აერთიანებს ერთი სოფელი და ამ სოფელში მომხდარი საკმაოდ ტრაგიკული ამბავი, რომელიც გამოიწვია ერთი ადამიანის მიერ აგორებულმა ჭორმა და მან იმდენად შელახა ადამიანის რეპუტაცია, რომ მან სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა და შემდეგ მისმა ცოლმაც თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე, იმიტომ რომ ამ რეპუტაციას შელახულმა ადამიანმა თავი მოიგო. და ეს ჰგავს მოკლედ ჯგუფურ შურისძიებას, იმიტომ რომ ამ სამ ადამიანს უკავშირდებოდა ეს ყველაფერი. თუმცა, რა თქმა უნდა, ერკიულ პუაროს ამბავი, რისი ერკიულ პუაროს ამბავია, რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც ერთ შეხედვით ჩანს ხოლმე. ამიტომ, რა თქმა უნდა, ყველაფერი სრულიად სხვა მიმართულებით წავა და საბოლოოდ ის ადამიანი აღმოჩნდება მკვლელი, რომელსაც აგატა კრისტის ტრადიციისამებრ ყველაზე ნაკლებად ეჭვობთ. რა თქმა უნდა. და მე დღეს საბავშვო ბიბლიოთეკაში, ჩვენს ბოლო საბავშვო რუბრიკაში, მინდა წარმოგიდგინოთ ერთი უსაყვარლესი წიგნი, რომელიც, რა თქმა უნდა, არ არის ახალგამოცემული, ის ჩვენ ბავშვობაშიც არსებობდა მის თარგმანი, თუმცა ეს ახალი თარგმანია. თუმცა, რატომღაც ამ წერილის სხვა ნაწარმოები უფრო დიდი პოპულარობით სარგებლობს, ვიდრე ეს წიგნი. და ამ წიგნს გონია ხოლმე, რომ ეს წიგნი ცოტა იჩაგრება იმის პოპულარობის ფონზე. ამიტომაც მინდა წარმოგიდგინოთ საოცარი ანა კატერინე ვესტლის, ასევე საოცარი გოგონა ავრორა ზე კორპუსიდან, ზეთ კორპუსიდან. ჩვენს ბავშვობაში ცე კორპუსი ერქვა, ესეც უნდა ვთქვა. ანა კატერინე ვესტლის კალამს ეკუთვნის უკვდავი საბავშვო კლასიკა დედა მამა და რვა ბავშვი, საბარგო მანქანა, ბებია, მორტენი და მოკლედ მე მთელი ციკლი გრძელდება. ანა კატერინე ვესტლი გახლავთ ძალიან პოპულარული ნორვეგიელი საბავშვო მწერალი, რომელიც თან სოფლიოში უდიდეს სიყვარულს არგლავს, არა მხოლოდ ბავშვებში, ჩემი გულიც მას ეკუთვნის, თუმცა ბავშვი უკვე დიდი ხანია აღარ ვარ. გოგონა ავრორა არა უკაცრად ჩემს ბავშვობაში როგორც ერქვა ისევე წახისო. ავრორა ზეთ კორპუსი და ხქვი ახლა უკვე ახალ თარგმანში და მე ვთვლი რომ ეს წიგნი ეხება ძალიან მნიშვნელოვან თემებს. ის მოგვითხრობს ერთი ოჯახის შესახებ, რომელიც გადმოვიდა ახალ აშენებულ კორპუსში და ეს ოჯახი არ ჯდება საზოგადოების შეხედულებებში, რომელიც ამ საზოგადოებას ოჯახის თაობაზე გააჩნია. იმიტომ რომ ამ ოჯახში мама უვლის, мама მუშაობს სახლიდან, ის სადოქტორო დისერტაციაზე მუშაობს და ძირითადად სახლშია და мама უვლის ჩვილ სოკრატეს და მოზრდილ გოგონა ავრორას და დედა არის ადვოკატი და ის ყოველ დღე გადის სახლიდან და მიდის თავის სამსახურში და мамას დაყავს ჩვილი აცრებზე, мама ხარშავს საფენებს, мама ამზადებს სადილს, мама აკეთებს ბავშვებისთვის ყველაფერს და ეს რატომღაც არა გასაგებია ალბათ რომ ეს იმსახურებს დედების, რომლებიც მათ კლინიკაში ხვდებიან ან რომლებიც მათ კიბეზე ესალმებიან, ჯერ გაკვირვებას და შემდეგ წყრომას. და რა თქმა უნდა, ავრორას ძალიან ხშირად გულს წყვეტენ ხოლმე ბოროტი ხმებით, რომ აი დედა შენს შენთვის არც ალი ის გავარდნილია დღე და ღამე და мама შენი გივლის, შენ საწყალი ხარ, мама ალბათ ნამცხვრისხობაც არის არა და იცის. და აქ საოცრად კარგად არის ნაჩვენები. ის რომ სინამდვილეში როგორ არ არსებობს ქალის და კაცის საქმე და როგორი მცდარი წარმოდგენები გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ ავრორას ოჯახი არის იმდენად ბედნიერი და სრულყოფილი. ავრორა არის ისეთი ბედნიერი ბავშვი, იმდენად ლაღად იზრდება და რაც მთავარია, მას უსმენენ, მას უსმენს დედა, რომელსაც სამსახურიდან დაბრუნებული ძალიან დაღლილია, მაგრამ ყოველთვის პოულობს დროს, რომ ავრორას გამოკითხოს რა აწუხებს, რა უხარია, მას გამუდმებით უსმენს мама. მას არის ჯიანთი თქმის, არავიწროვებენ, ძალიან აფასებენ, ძალიან დიდ პატივს ცემენ და ეს არის ერთი მეგობრული და ბედნიერი ოჯახი, რომლის ყველა წევრსაც, მათ შორის ავრორასაც, ავრორაც ყველაფერში ეხმარება თავის მშობლებს, განაწილებული აქვთ ფუნქციები და შესაბამისად ის წარმოდგენები, რომ დედა უნდა იყოს ჩვილთან და დედა უნდა აკეთოს ყველაფერი და мама უნდა გადიოდეს სახლიდან და რას თავია, კაცს არ შეუძლია არაფრის კეთება, არის მცდარი. აი აქაც მამის დედას ანუ ბებიას არ შეერა თუ მის შვილმა იცის მაგალითად საშობაო კექსის გამო.
გამოცხობა. დედა ჩემსაც არ შეერჯერო და ის ხელებს შეცემა ხოლმე თავისუფლს, როდესაც ის საფენის გამოცხობას დაპირებს, იმიტომ რომ გონია რომ ბავშვი გაუვარდება, მაგრამ სინამდვილეში ყველა ადამიანს ყველაფერი შეუძლია, რა თქმა უნდა. და ეს ფუნქციები, რომლებიც ქალებს დღეს აქვთ, მათ არ დაყოლიათ ოდითგანვე. არ არის ჩაფიქრებული ასე არ ყოფილა რომ რაღაც ქალმა უნდა აკეთოს და რაღაც მამაკაცმა და მოკლედ ბედნიერი ოჯახის წინაპირობა სულაც არ არის ის როლები რომლებსაც წინასწარ გვისაზღვრავს ხოლმე საზოგადოება რომელ ოჯახსაც როგორ მოეხერხება ისე უნდა იცხოვროს რა თქმა უნდა და 55 წლის წინ დაწერილი ეს შესანიშნავი წიგნი იყო ერთ-ერთი წინაპირობა იმისა თუ როგორი სახელმწიფო როგორი ქვეყანა დღეს ნორვეგია მაშინაც მაშინ უკვირდათ ნორვეგიაში ასეთი ოჯახები მაგრამ დღეს საერთოდ არ ის დღეს უფრო ყველაფერი პირიქითა. ალბათ ყველაზე უფრო ერთ-ერთი აი სამი ქვეყნიდან ერთ-ერთი ის ქვეყანა, სადაც ქალის და კაცის როლები წაშლილია, შეიძლება ითქვას, ორივე ოჯახში ცოლიც და ქმარიც ყოველა ორივე ყველაფერს აკეთებს. მაშინ უკვირდათ, შემდეგ ლიტერატურამაც ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ ეს ხაზები წაშლილიყო ეს განსხვავებები და დღეს გვაქვს სუპერ სახელმწიფო. ამიტომ ჩვენთანაც კარგი იქნება თუ რაც შეიძლება მეტი ადამიანი უფროსებით წაიკითხავენ, რა თქმა უნდა ბავშვები პირველ რიგში რომლებიც უნდა გაიზარდონ და უფროსებით წაიკითხავენ ამ წიგნს იმისათვის რომ მომავალში უკეთესი ქვეყანა ჰქონდეს. და რაღამე თქმის, მინდა და მისტერ პიბოდის ვაშლებსაც მელაპარაკა, ეს არის მადონას დიახლოს, სწორედ იმ მადონას წიგნი, რომელიც თქვენ გაიფიქრეთ და ამ წიგნზე მომდენო გადაცემაში მოგიყვებით. თქვენ ყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. მომავალ შეხვედრამდე.